Sul საზოგადოებას ვაცნობო გადაწყვეტილების შესახებ, რომელზეც გუნდთან ერთად ვიმსჯელეთ. Დღეს მე ვტოვებ პრემიერ-მინისტრის თანამდებობას. Ამ პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, პოლიტსაბჭოს მივიღე შეთავაზება, დავიკავო პარტიის თავმჯდომარის თანამდებობა. Თუმეტეს რომ ახლა ახალი ამოცანების წინაშე ვდგავართ, შემოდგომაზე ახალ პარლამენტს ავირჩევთ. Da, ქართული ოცნება უნდა მოემზადოს არჩევნების დამაჯერებლად მოსაგებად. Რათა გავაგრძელოთ წინსვლა სხვა უფრო დიდი მიზნების მისაღწევად.